სასამართლო აღიარებს დამსაქმებლის უპირობო დომინირებას. ის ფაქტი, რომ კოდექსი შრომითი ურთიერთობების შეწყვეტის ლეგიტიმურ საბაბად მიიჩნევს მხოლოდ დამსაქმებლის სურვილს და არ ავალდებულებს მას არგუმენტირებულად ახსნას გათავისუფლების მოტივი, შეუძლებელს ხდის შრომითი ურთიერთობების შეწყვეტისას დისკრიმინაციის ფაქტის დაფიქსირებას. კიდევ ერთხელ მინდა გავიხსენოთ ამ ზაფხულს, რაც მოხდა ქუთაისში, რომ მეტალურგიული ქარხნის მუშები მათი კონსტიტუციური უფლებებით გაიფიცნენ და ამის გამო ისინი ჯერ გათავისუფლდნენ სამსახურიდან, შემდეგ კი ისინი დააპატიმრეს. კოდექსი საქართველოს პარლამენტის მიღებულია 2006 წელს და რომელიც აუარესებს შრომელის პირობებს, განსაკუთრებულთა პირობებს. ამას არა მარტო ორი მოხლი, თითქმის ყველა მოხლი არის საწინააღმდეგოდ განსაკუთრებულების წინააღმდეგ მიმართული. შრომის კოდექსი დისკრიმინაციულია. 27-ე მუხლი არა მარტო უფლებას არ აძლევს დასაქმებულ ადამიანს დაიცვას თავისი უფლებები, დისკრიმინაცია ამ კუთხით შეიძლება იყოს ძალიან ცვლად გამოყენებული და მინდა გითხრათ, რომ შუა საუკუნეებრივი აზროვნების დამსაქმებლებს და კანონმდებლებს რომლებსაც შექმნეს ეს კანონი მრავლად ფანტაზია, მათ ფანტაზიას დასასრული არ აქვს. განთავისუფლება სამსახურიდან შეიძლება იყოს მოხდეს იმის გამო, რომ მანდილოსანია დასაქმებული ადამიანი, იმიტომ რომ სოფელი ცვალები აქვს, იმიტომ რომ ფეხმძიმეა, იმიტომ რომ ეთნიკურად სხვა ესე ვთქვათ ჯგუფის წარმომადგენელია, იმიტომ რომ პროკავშირის წევრია, იმიტომ რომ რომელიმე პარტიული კუთვნილება გააჩნია ამ ადამიანს, რაც საბოლოო ჯამში ნიშნავს, რომ ყოველგვარი აქტივობა დასაქმებული ადამიანებისა, რომ გამოთქვან და რეალობაზე ისაუბრონ დამსაქმებელთან, გახლავთ თავშივე მოკლული და მითითება კარებისკენ განთავისუფლება 27-ე მუხლით, ისე რომ ვალდებულებას არ ქონდეთ და უბრალოდ აუხსნა რატო განთავისუფლების სამსახურიდან ამ ადამიანს დამსაქმებელს არ გააჩნია. არ შეიძლება ასეთ კოდექსს ეწოდებოდეს კანონი და არ შეიძლება პარლამენტმა მიიღოს ასეთი კანონი. ვალდებულია სახელმწიფო დაიცვას დასაქმებულის უფლებები, ღირსეული შრომის უფლება არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება და ეს კოდექსი ამგვარად წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციასთან, წინააღმდეგობაში მოდის ევროპის სოციალურ ქარტიასთან და სხვა საერთაშორისო ვალდებულებებთან, რომელიც ნაკისრია თქვენ ქვეყანას. 27 და 38 მუხლები დაცვის ნაცვლად აკანონებენ დასაქმებულის ჩაგვრას. ეს კოდექსი